მას ჟამს ეშინა. მიეხლარა იესუ იერიქოდ. ყრმა ივინ მეჯდა გზასა ზედა თხოველად. ვითარცა ესმა ვითარ მეტ ერი წარმოვალს იკითხოდა. რაიმე არს ესე? უთხრეს მას ვითარ მეტ იესუ ნაზარეველი წარმოვალს და მან აღატყო და თქვა იესუ ძეო დავითისო შემიწყალე მე. ხოლო რომელნი წინა უძღოდეს ფრისხვიდეს მას რაითა დადუმნეს, ხოლო იგი უფრო იას ღაღადებდა და იტყოდა იესუ ძეო დავითისო შემიწყალე მე. და დადგა იესუ და ბრძანა მოწოდებად მისა და ვითარცა მოიახლა იგი კითხვიდა მას რა იგნებავს და აქ იყო შენ. ხოლო მან რქუა უფალო რაითა აღვიხილნე თვალნი. ხოლო იესო რქუა მას აღიხილენ სარწმუნოებამან შენმან გაცხოვნა შენ. და მეხსეულად აღიხილნა და მისდევდა მას და ადიდებდა ღმერთსა და ყოველმან ერმან იხილეს და აქებდეს ღმერთსა.